Вилку вы ваши чисто, иначе сыпал уликос. Это? А то наперво. Ти бо вича ходе, да? А то не, выводишь ваги туда, в концерте. Зашли лево. Чего-то? Ахо, ахо. Очень. Ай, ай, ай. Ich sehe mich gerade.
Solomon,
Ne, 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 ne
იქნე ბაზია სამშობლო. დაბლანი აჩუქა უნდა დაკრიფო და ახლანი ელემენტები. ორივე ღმერთი კაპანია და კენა შვალელევა. ვისაც ლოიშვილი არის. დანია კარგა შოქტი და მივიდა ჩვენი ლევანის წარმოება. Ali bize Antoni Şuca, Antoni Sitede, Muşa, Artu, Arva, Şimdi Gület var, Şimdi Gület, Aspada Metinami Ketelya, Aspada Nartay Mara. Ali bize Parvay, Aziz Şipanca, Sikşu, Mavri Çempin Hepsi Dayı Güyeda, Genat Çöre Şimdi Gület var, Uyla Sokak. ბაბუსთან რომ მივედი ვიდეო გადაგებული და ხშირად უყურებ სახში ჩემ ფაილებში მიდია შემო ყველა ლევანი თავის ვიდეოს გარეშე თქვი არა ყველა ლევანი ყველა ხერ ეგოში ყველა ვენახი ჯიში რამდენი ლადიშის ვენახი იყო რა ბალია რა ალუბალი რა ვაშლი რა ფლიავი სიდანეიდან ამერ ლევანი ამებს მისინდა სამად ვიდეოს დაახირებს და ამით ვიმები ხოლმე ლევანი ფაილებს შეგვარ უყურებ ჩვენს ფაილებს და გზავნიდან უყურებ საშიშროულ აპარატს ნიკო აბადი ჯოშები ფაილები ყველა ხეს ისტორიას მიგონა ყველა ნალგის ისტორიას მიგონა გადაგებული მაქვს ეს ყველაფერი და ეს არის ჩემი ფაილების ისტორია კი არა ჩვენი გვარის ისტორია ეს არ არის შეიძლება არასწორია YouTube-ზე მაგადებული ბოლო მე ვკუთებ მაგრამ ჩემს საში არის ვიდეო გავაროს ჩვენ საყურე ლევა შეს რამიცი დაწრულ ის უნდა იყოს რამიცი რამიცი ვაზი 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 სიყვარულზე რომელიც პატარა ნიკა დავინახე და ახლა ალბათ პატარა პატარაზე გიწვია დავლევდა ღმერთმა დოლათი მოგცეს ბარაკი ვავი მოგცეს სიყვარული და სიხარული მოგცეს ნო წამოდეს მომო ძალიან მომეს მომო შევარგე იქ ბათუმში მომ დაყვირო ფინანსიო სიუდიდი დაულევი და დაულევი ყველა ძალიან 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 ჩა აკეთე არის ამაზე რა ხალხები კადერები ორიული არ შეფერს კადერები არ შეფერები მოუშლე თქვი დევანი აი აუ ის ვაიც არის მოუშლე მე რა იყო 3000 დოლარი ეს მე და მე ვიცი სიკუსული მადამე ხალხი და 350 ეს ყოლე ყოლე ნახე 350 ეს ვიცი რიცხვი ყოლე ძია რა არა მოუშლე და აგიჩეჩი რა არის
Ne, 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 ne
Ჩილი,
და ჩვენ ვიცი რაღაც ჩვენ რაღაც თავში გვახსენებს შესაძლებელია რაღაც დაახლოებით ამერ რაღაც რომ უთხრაე ის მოიმიო მაგრამ რაც ფაზარი თავარია რომ მე ვიდაოლია ჩვენ ქართულ ტრადიციას ვაგებით. ჩვენ ქართულ ტრადიციას ვაგებით. ჩვენ ქართულ ტრადიციას ვაგებით. ჩვენ ქართულ ტრადიციას ვაგებით.
ეგან შენ მოჭა გორგანო გუბი შენ მასები ნაჩვენი შენ სასაული მოს ორჩილი სასაული მოს დამადებს ეს ის უნდა შეხო სასაული მოს ქინ ელაფერი მოს ლოპი მოუყვები მიმაზრო მოდი ეს ეგრე უნდა შემოვიდე ამერიკაში უნდა იყოს ასე ჩვენ უნდა ვიყოთ ხარ ასე რატო რაც დავიტოვა ჩვენ ასე დაბარმა ის ჩვენ პარტიაში ჩვენ სადაც ცხოვრობა ჩვენ უნდა ყოფილიყოს ყველაფერი მისი სიყვარული დაუმოსი მაგრამ პატრიცემა მე ჩემი შვილი შვილის მერე შვილი საძველეთი როა გაიწერა იმის მერე როგორც უნდა გააკეთა ისინი წაში პირო ჩვენი ბავშვებია ჩვენი ძმა ჩვენი შვილია აუა ჩვენი ძმა ძმა ჩვენი ჩვენ დაგვაყენეთ საფუძველი რაღაცებიდან ისე როგორც ჩვენი ბაბუა, ჩვენი დედა, ჩვენი мама, ბაბარი და დიდი და ჩვენ საფუძველი ჩვენი ბაბუა, ჩვენი დედა, ჩვენი мама, ჩვენი დედა, ჩვენი ჩვენ შეხმიანებას გავუმართოთ. კარგად იყავი, ჩვენო. შენ იმაშო ისე გაზარდე რომ ყველა უყვარდეს. ისე გავწა ჩვენი ერთმანეთს შეხო. არის და დევიდო არა საფოსი ნაკაკი ჩემი ბაბუა ჩემი мама დევანი რეალ ყოფილი არა საფოსი ევროპელი მაგრამ ქართველი იყო კათა ჩამჯდა ხოლმე ბაბუა